მოგესალმებით დღემშვიდობისა. სამწუხაროდ ძალიან ცუდი ფაქტი დაფიქსირდა. ეს თემა ეხება კვლავაც და კვლავაც გაზის მოხმარების უსაფრთხოების წესების დარღვევას. ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ამ დარბაზიდან ასევე სხვადასხვა ეთერის საშუალებით არაერთხელ გავაფრთხილეთ, არაერთხელ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ცივი სეზონის დადგომისთანავე ძალიან აქტუალური იქნებოდა გაზის მოხმარების უსაფრთხოების თემები და არაერთხელ მივაწოდეთ მომხმარებელს ის ინფორმაცია, რაც და ელემენტარული რეკომენდაციები, რაც აუცილებლად დაცული უნდა იყოს მოცებულ მომენტში. მოდი ახლა პრობლემა დავყოთ ორ ნაწილად აუცილებლად. რა ეტაპზე ვართ? ანუ რა ეტაპზე გადავედით? ამდენი საუბრის დაუშვათ გაფრთხილების შემდეგ და ცვლილებების შემდეგ რა ეტაპი მივიღეთ? ერთი არის ის, რომ პირველ რიგში კომპანია და მომსახურე კომპანია, რომელსაც ევალება როგორც მიწოდების სერვისის განხორციელება, ასევე უსაფრთხოებაზე ზრუნვა. ერთი არის, რომ ის ყავს მონიტორინგის ქვეშ და მეორე არის მომხმარებლის ცნობიერების ამაღლება, მისთვის ელემენტარული სამომხმარებლო ცოდნის გაზრდა და ცნობადობის გაზრდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოიქცეს გაზის დანადგარებთან და როგორ უნდა მოიქცეს ზოგადად ქსელის მოწყობასთან მიმართებაში. ჩვენ დღეს ფაქტობრივად მივიღეთ უკვე და შედეგი ის, რომ მომსახურე კომპანია მონიტორინგს ახორციელებს დაუბრკოლებლად და ახორციელებს წარმატებულად, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მაინც სწორად მოწყობილი ქსელები, შიდა ქსელები და არ გვაქვს უსაფრთხო გარემო საცხოვრებელ სახლებში და ასევე არ არსებობს კიდევ სათანადო ცნობადობა მომხმარებლების გაზის დანადგარების მომხმარებასთან დაკავშირებით. ბოლო ფაქტი რომ განვიხილოთ გლდანთან მიმართებაში, პირველადი სურათი, რომელიც გვაქვს ზეპირი კომუნიკაციით, რადგანაც ჩვენ მხოლოდ ხვალ გვექნება შესაძლებლობა, რომ ოფიციალურად ახსნა განმარტებისთვის მივმართო თბილისი ენერჯის და გამოვითხოვო ის ელემენტარული ინფორმაცია, რომელიც ასევე შეკრიბა მათმა საგანგებო სამსახურმა, ანუ 114 გულისხმობს საავარიო სამსახურმა, ასევე გამოვითხოვთ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის დაწყებულ გამოძიებაზე, გამოძიების მიმდინარეობაზე და დასრულებულ გამოძიების შედეგზე, თუმცა ჩვენ იცით, რომ ბევრი მასალა უკვე გამოძიების პროცესში ვერ მოგვეწოდება, ეს არის დახურული პროცესი და ბევრს ვერაფერს გავიგებთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს პირველადი ინფორმაცია თბილისი ენერჯიდან, რა დროსაც იქ საუბარია იმაზე, რომ ქსელი იყო მოწყობილი ნორმალურად და გამართულად ფაქტობრივად, იმიტომ რომ რეკომენდაცია, ერთხელგაცემული რეკომენდაცია იყო გაზიარებული, ასე თუ ისე არსებობდა ისეთი ტიპის დანადგარები, რომელიც წესით საფრთხეს არ წარმოადგენდა, ანუ არ იყო აქ ღია წვის მაგალითად წყალგამაცხელებელი ან მსგავსი ისეთი ტიპის დანადგარი, რომელსაც შეიძლებოდა საფრთხე გამოეწვია მომხმარებლისთვის, მაგრამ პირველადი შეხედვით აქ იყო გამოყენებული გაზის ფურნაკი გასათბობად, რაც არის დაუშვებელი და რაც რამდენიმე საათში შეიძლება, რამაც რამდენიმე საათში შეიძლება დააყენოს ადამიანის სიკვდილი, იმიტომ რომ ფურნაკი, ეგრეთ წოდებული ღუმელი, ანუ დუხოვკა, ძალიან გავრცელებულ ენაზე რომ ვთქვათ, არის ისეთი ტიპის მოხმარებისთვის, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დახურულ მდგომარეობაში ცხობისას ან რაიმე საკვების მომზადებისას შესაძლოა იყოს გამოყენებული. გათბობის მიზნით, ისევე როგორც კამფორების ჩართვა, ასევე ფურნაკის გამოყენება და ღია მდგომარეობაში დატოვება დაგმანულ პირობებში იწვევს როგორც უჟანგბადობას, ასევე გარკვეულ წილად CO2-ს დაგროვებასაც, რაც არის რასაკვირველია სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი მოვლენა. ამ შემთხვევაში მოქალაქემ უნდა იცოდეს, რომ იმ უკიდურესი მოვლენის დროს, სიტუაციის დროს, როდესაც მას სხვა გათბობის საშუალება არ აქვს, ან რაიმე გადავშოთ გამათბობელი დაზიანებული არის და ეჭვიეპარება, რომ ისე არ მუშაობს, ამ დანადგარის გამოყენება ან არ შეიძლება, ან ძალიან მარტივი წესი უნდა დავიცვათ და ღიობი უნდა დატოვებული იყოს რამდენიმე მილიმეტრზე მაინც აუცილებლად ღია მდგომარეობაში, იმიტომ რომ იქ არ დადგეს სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საშიში სიტუაცია. დიახ. ზოგადად ამ გამათბობებთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული კოლეგი გამართულება. დიახ. ამასთან დაკავშირებით მეტი განმარტება გვითხარი და მოვუმკობრდით.
აუცილებლად კიდევ ერთხელ განუმარტოთ, რომ ჩვენ ზოგიერთ საცხოვრებელ ფართში და უმეტეს ფართებში შესაძლოა, როგორც არის ძველი აშენებული კორპუსები, კერძო დასახლებები, რომლებიც შესაძლოა კუსტარულად არის დაყოფილი და გამოიყენება მაგალითად გასაქირავებლად, დასაგირავებლად და ასე შემდეგ, ჯერ კიდევ გვრჩება იმ ტიპის დანადგარები, როგორც გასათბობად, ასევე წყლის გაცხელებისთვის, რომელიც დაუშვებელია არსებობდეს დახურულ ფართში. ეს არის ღია წვის ტიპის გამაცხელებლები, ან ასევე ისეთი ტიპის გამათბობლები, რომელთა არსებობა დაუშვებელი არის საცხოვრებელ ფართში, ეგრეთ წოდებული ესეთი წითელი ფარსონკებს, რომ ეძახიან, ჯერ კიდევ გვხვდება ბინებში. ასე რომ დაუშვებელი არის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ხარჯზე გვქონდეს რაიმე სახის კომპრომისი, არ დავემორჩილოთ ამ ტიპის რეკომენდაციებს და ოთახში, საცხოვრებელ ფართში დავტოვოთ ამ ტიპის დანადგარები. ეს არის პირდაპირ მკვლელი დანადგარები, შეგვიძლია ვთქვათ, რომელიც საფრთხეს უქმნის ყველას აბსოლუტურად. გუშინ იყო ძალიან სამწუხარო ფაქტი, რაც წელს შეიძლებოდა დაწყებული და ყოვდიყო და მომხდარიყო, ეს გახათ მთელი ოჯახის გარდაცვალების ფაქტი, მათ შორის სამი არასრულწლოვანის, ასე რომ ეს არის ძალიან საშიში და ასეთ შემთხვევაში თუ კი გვაქვს უკიდურესი ზომა, მაგალითად გაფუჭდა გამათბობელი, მაგალითად რაღაცით ვერ ვთბებით, არ გვაქვს ელექტროენერგია და ასე შემდეგ, რაც შეიძლება ალტერნატიული გათბობის წყაროდ გამოვიყენოთ, ასეთ შემთხვევაში გაზის ონკანების ჩართვა, გაზის ფურნაკის ჩართვა დასაშვები არის მხოლოდ და მხოლოდ მცირე დროით, მხოლოდ და მხოლოდ განიავებით, ღიობის რამდენიმე მილიმეტრის დატოვებით. საშიში უბნებად ჩვენ კიდევ გვრჩება კერძო და კულა გვრჩება კერძო დასახლებები, ნაძალადევის რაიონი, ისანი, ნავთლუხი, ასევე სამგორიც, სადაც აი ეს კერძო დასახლებები გვაქვს, ჩვენ ნანახი გვაქვს იქ უკიდურესად რთულად მოწყობილი ქსელები, უკიდურესად შეცდომით გაკეთებული დავშოთ და საფრთხის მქონე კუსტარული მოწყობილობები გათბობის და გაცხელების მიზნით, ასე რომ ამ კონკრეტულ უბნებს კვავტოვებთ ესეთ რისკის ზონად, სადაც დაუშვათ სიტუაცია არ გამოსწორებულა. თუმცა არის რომ კონკრეტული რეკომენდაციები გათვალისწინებულია და გამოსწორდა. მე ისიც მინდა გითხრათ, რომ კომპანია მაგალითად ის რომ წელიწადში ერთხელ ქონოდა ტექნიკური სახის დათვალიერებები, აი ასეთ საშიშ უბნებში მოინიშნა კონკრეტული აბონენტების მიხედვით და შემდგომი ისინი რა ქვია შემოწმებები ჩაატარა იმის მიხედვით, თუ ვის ჰქონდა იქ დარღვევა და წელიწადში ერთხელ კი არა სამჯერაც მიდიოდნენ და აიძულეს, რომ რაღაცნაირად გამოსწორებულიყო. ჩვენ ესეც გვაქვს, მაგრამ როგორც ჩანს, აქ მაინც რჩება საფრთხე იმასთან დაკავშირებით, რომ მომხმარებელს ან არ აქვს ეს კონკრეტული ცოდნა, ან აქვს და რაიმე მიზეზით იმას მაინც არ ღვევს. და რამდენად ხშირია შემთხვევა, როცა დალუქავენ, ჩაუჭრიან და თვითონაც გვაქვს. გვაქვს ასეთი ტიპის რეციდივები და ამიტომაც სტატისტიკა არის ძალიან მძიმე, ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ჩვენ 2019 წლის დიღმის აფეთქებების მერე, რასაც მიყვა დიღმის მასივი და სხვა და აი ეს უბნები და გურამიშვილის გამზირი გახსოვთ, აი ამ აფეთქებების მერე ჩვენ აფეთქებები აღარ გქონია, იმიტომ რომ მართლა სერიოზული მუშაობა გასწია კომპანიამ იმისთვის, რომ რაღაც დონეზე გამოერიცხა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ უბედური შემთხვევების ძალიან დიდი სტატისტიკა. 2021 წლისთვის დედაქალაქის მასშტაბით ეს გახლდათ დაახლოებით 20-მდე შემთხვევა, ხოლო წელს წელი დაიწყო ჯერ იანვარი არ არის დამთავრებული და უკვე 6 ადამიანის სიცოცხლეზე არის აქ საუბარი. ასე რომ ძალიან ცუდი სტატისტიკით ვიწყებთ, ძალიან მძიმე არის ეს აი ამ ფატალურ შემთხვევასთან მიმართებაში და კიდევ ერთხელ დაბეჯითებით უნდა ავუხსნათ მომხმარებელს და ვთხოვოთ, რომ ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში, რომ დგას გაზის სუნი ან გაქვთ რაიმე ტიპის ეჭვი იმასთან მიმართებაში, რომ რაღაც არ მუშაობს გამართულად, დანადგარი უნდა გამოვრთოთ იქამდე, სანამ სპეციალისტი ამას შეამოწმებს. გაზის სუნთან მიმართებაში უნდა დავურეკოთ საავარიო სამსახურს და მოვიყვანოთ ისინი შემოწმებაზე. თუ კი მოგვეცემა რაიმე ტიპის რეკომენდაცია, როგორც დანადგართან, ასევე ქსელთან მიმართებაში, უპირობოდ უნდა გავითვალისწინოთ ყოველგვარი მატერიალური და ეკონომიკური მდგომარეობების გათვალისწინების გამორიცხვით და ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა დანადგარი უნდა მოвихმაროთ მხოლოდ და მხოლოდ დანიშნულების მიხედვით. წელიწადში ერთხელ აუცილებელი არის კერძო სპეციალისტის მიერ იყოს გამოძახებული კერძო სპეციალისტი იყოს გამოძახებული და ბინაში შევამოწმოთ ხო ყველაფერი რიგზე გვაქვს.
არსებობს კერძო პირები არსებობენ ამისთვის, ვერ გეტყვით რომ ეს ცნობილი კომპანიებია, ლიცენზირებული კომპანიები, მაგრამ საქართველოში არსებობენ ასეთი ტიპის მცოდნე სპეციალისტები. მართალი ხართ, ესეც პრობლემა არის, რომ ისინი დაუშვათ სადმე სისტემურად არიძებნებიან, ან ლიცენზირებულები არ არიან და ჩვენ ამას აი სერიოზული ცვლილებები, როდესაც გვექნება საკანონმდებლო შიდაქსელებთან მიმართებაში, ესეც გათვალისწინებული გვაქვს, მაგრამ აუცილებელი არის, რომ ჩვენ შიდაქსელებს და დადგარებს მივხედოთ ყოველწლიურად და ვიყოთ ძალიან ყურადღებით.